ემი მორინი არის ამ წიგნის ავტორი. და ამ წიგნის კითხვისას გამახსენდა პიტერ დრაკერის მენეჯმენტის ერთ-ერთი მამა იყო პიტერ დრაკერი და მისი გამონათქვამი, რომ ჩვენ ძალიან ბევრ დროს ვხარჯავთ, რომ ლიდერებს, აღმასრულებლებს ვასწავლოთ რა აკეთონ და არასაკმარის დროს ვხარჯავთ, რომ ვასწავლოთ რისი კეთება შეწყვიტონ. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ შენ თუ გინდა წარმატებული იყო, რაღაცეების კეთება უნდა დაიწყო და მოუმატო და ესეთი გამოთქმაც არის, რომ თუ გინდა რომ გქონდეს რაც არასოდეს გქონია, მოგიწევს იმის გაკეთება, რაც არასოდეს გაგიკეთებია, ხო? ანუ რაღაცა ახალ-ახალის გაკეთება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ასეთივე მნიშვნელოვანია, რომ რაღაცეები უნდა შეწყვიტოთ. და მე მოგიწოდეთ, რომ ამ ვიდეოში თქვენ თავს დაუსვათ ეს შეკითხვები, ესე იგი, აი ამ მავნე ჩვევებს, 13 მავნე ჩვევას ჩამოვთვლით და დაფიქრდეთ, რომელი გაქვთ ამ მავნე ჩვევებიდან და რამდენად შეიძლება ღირდეს, რომ შეწყვიტოთ, შეეცადოთ, რომ ეს ჩვევა ამოიღოთ მოხმარებიდან. ადვილი არ იქნება ჩვევის შეცვლა, ადვილი არასდროს არ არის, მაგრამ შესაძლებელი არის და თქვენ რაც აქამდე მოახერხეთ, იქაც ბევრი რამის შეცვლა მოგიწიათ უკვე და ამიტომ შესაძლებელი არის, ხო?